Da, gămoșeba s-a agățat. Omar Tanertat s-a năcoberit de ghirchimet. Ei tăvi suflă bine guierte băgie. Ei tăvi suflă mă găsăm a bine. Mădlo băs kifte imi s-a dus rămîi rab. Gădat se mai simona cele obas. Dacă am deli maule ne biaris. Cioan gădat se mis tema istrat xte ba. Săcar toloși robur pas te ba. Cioan da sau lili megobra bism xridan da. Zogădat rach te ba. Săcar toloși amaze udavi saurat. Iru alor kșe min da. Dagi s-a dăcet fai măstând da. Avșirabit tu rogoria. Da, sau urmăm avali, mai știm de grație, șefa se va bimă uisnuit Europarlament Arabi Sagan, ima ze rom, nic aguaramia, sa acmindan gamam dinare, da, sau urmăm avali, ecmineba sa apte rogur, picrop, tai rogur, șefa pase, punat Europarlament Arabi Sagan, schadebas, ram din etari, șefa sa zlebeli rom, ist rad zle sakartolo șihteba, gargo uzilat, a isa host tundat, erogam șefa sakartolo scad. Eurianebis temaze. Mogesam noi მადლობა მოწვევისთვის. Რა შეეხება თემა ზამთრინეული საკითხი, იმიტომ რომ დასავლეთი თუ რამეზე დგას, და სიტყვის თავისუფლებაზე, ზოგადად ეს ეპოქა თანამედროვე რაც შეიქმნა, შეიქმნა მე-17-18 საუკუნეში, როდესაც უკვე ბეჭდური მედია არსებობდა, როცა ადამიანებმა დაიწყეს საკუთარი აზრის თავისუფლად გამოხატვა. დღეს ესეთი საშუალება არის მედია. Da, mediașii uacrehe, ceva ce nu-i dent, oba ce-am uacrehe, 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 oba Da, ce e pe ca completul am sacat, scondi ca goara mea sac meșiteli, sasat siloi salistrom, arti, eca, dinenda, ragați ca sac meșiteli. Medebi mețure, bai mai stăm în marteba și ramfela gable în aici, bai ca da salet, ce stăm în marteba și ca de tiber că tu dar ce ari se faiz. Europa a fost și șes la șes cu sachetre, candidat obi sachetre, samtu haroi s-a resumat, tu capio pasufi ca să Europa și ma, tu adres capio pasufi ca să fie un candidat pe verga, uite, trebuie să mă poate să scola mucalacheze. Maciori smat, zeți, ustusați, nici nu lovania, tu ai da saluri, girebule, bada, Ideașii roți cu ochii tauro bari, zgauși pasul să găsească tauro de viară metiton cu echana. Scumpriu concretul gari baș, șutăm în marte bași, bani să luăm în marte bași, sancție vidă zgauși că trebuie să mese timologii. Samțu haro dar ma, kimi torum ce mi azi vezi da sale ce tu zgațile bitu pe mișnă la baniaris Moldova, gațile bitu pe mișnă la baniaris Ucraina. Dar agațile ca cartolo vermu a herha am orcă ca naze mi buma. Boniaro mesi sa ketria, guara mi este sambaui, dar trebuie să-mi dinare sa ketria, ce nu mă sa vară pe liari, sa am cu calaș cu haure bi halfis. Da, am auzit de bitu, am cu calaș cu haure bi halfis, cu metiul ar fi sete, vim să vină normal, cu calaș ar se boba dați haure ba. Tu își ati când compromete, au tăiat tizgire bule de două sfârșe, de se cam își au prota, u fart. Cine a dus și controlul de bade să zuba doba, u fart, monebașit, schaureba. Ez gama o iți teba, dar maze pasul că e ce nica sa cenia. Da, sau le ce mi-a zrit, ver guișuelis, tu guișuelis, da, tu mi bani și ne trari, soria, dar soria, mă uțăr, si se diver că te vezi gama, că nu mă arat, ce am și mai încolo, ta gozară, da, am hrâmet de optimism, iar gama cine. Tehcat nesore, dar i-am temeze mine, când mă uit, ce nu da ușor, da ușor, ti vitare, bas rad car aris. Raigul smo vama, și bolop erieci, gansa, cu trebuit, șirea, cum gans, hade, bebi, opoziție, uri, partie, bis, inț armă, madgenle, bis, mhrida, drumle, bis, ararien, da ușor, parlament, și an, adgilo, briudone, ze sagrebul, opșit, armă, genili, rom, opoziție, urma, partie, mă rom, lebi, arien, parlament, și de sagrebul, opșit, un dat, ovon, ისინი და ამ შემთხვევაში შეიძლება არსებობდეს ვადამდელი არჩევნების შანსი. Რა არის, როგორია თქვენი პოზიცია? Არის თუ არა ეს დაუშვათ? Ხედავთ თუ არა ამას როგორც გამოსავალს? Თუნდაც როგორია ოპოზიციური პარტიების სტრატეგია იმასთან მიმართებაში, რაც დღეს საქართველოში ხდება? Შეიმუშავა თუ არა ოპოზიცია, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებისათვის ცხადია რაღაცა არსებული განხეთქილება და აზრთა სხვადასხვაობა? Არის თუ არა მზად იმისათვის ოპოზიცია, რომ
რაღაცა საერთო გეგმა შეიმუშაოს. Ქუშენი წინი ხო ხო ეს ჩაქვედრანაც მეც იმყოფებოდი თითქმის პოლიტიკური სპექტრის თელი ნაწილი იქ იყო. იყო ამ საკითხზე საუბარი ერთადერთი რაზეც მიიღწა შეთანხმება რომ დაიძრას პარლამენტის ბოიკოტზე. საუბარი საკრებულოზე მართალბითად არ ყოფილა, თუმცა ხა ძალიან დიდი სკეპტიციზმი იჩნეოდა კონკრეტულად გიორგი ვაშაძისგან, მისი პარტიისგან და პარლამენტში მის ფრაქციაში მყოფი ადამიანებისგან, გულისხმობდნენ რესპუბლიკელებს მათ შორის. შეცვლილი იყო ლელოს რიტორიკა, ლელო გაცილებით უფრო კაფიოდ ითხოვდა ეხა რომ დატოვონ პარლამენტი და სხვა პოლიტიკოსებსაც მოუწოდებდა. რაც ეხება ნაცნობ მოძრაობას, იმიკაველი ამ გზას განაცხადა, რომ ის ზაგარის ამაზე წავიდეს, უბრალოდ საკუთარ პარტიაშიც არ არის დარწმუნებული, რომ სხვა ადამიანები მის გადაწყვეტილებას მიყვებიან. იმიტომ რომ ყველა პარტიამ ჩემი აზრით სიები როგორც შეადგინა წინა არჩევნებზე იყო ძალიან უცნაურად ეკლექტიკურად და არ არიან დამოკიდებული, მათ რაღაც ერთი იდეა არ გააჩნიათ, სინქრონულად არ მოძრაობენ შესაბამისად. რომც მიიღოს გადაწყვეტილება თქვა ნიკამელია ან მამუკა ხაზარაძე დატოვებაზე და პასუხისგებლობა ამ საკითხზე აიღო, თუნდაც არ იქნა რამდენად მოახერხებენ რომ მისი პარტიის სხვა წევრები წამოვიდნენ ამ საკითხზე, მაგალითად თქვა სალომე სამადაშვილი, რომელიც ეხლა ამჟამად იმყოფება ველოში იყო, მაგრამ იყო ნაციონალურ მოძრაობაში, ისთვის პარლამენტი რა ვიცი ძალიან საყვარელი ინსტიტუტია და მის დატოვებას არაპირებს როგორც ემჩნევა გიორგი ვაშაძესაც ისაუბრებდა მის პარტიაზე, მაგ რომან გოცირიტე რომელიც ნაციონალურ მოძრაობაშია და საჯარო წერს რომ პარლამენტის დატოვება და ბოიკოტი არ გონია წერი, ამ კუთხით აზრი არის გაყოფილი და ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ ვინ შევიდა პარლამენტში შევიდა იმ დათქმით რომ მათ უნდოდა ქართული ოცნების დანაპირების ასრულებაში საკუთარი როლი ქონოდა და რაღაცა ის შეთანხმება ბოლომდე მიეყვანათ, მაგრამ ეს შეთანხმება რომ აღარ არსებობს ამაზე ყველა თანხდება, მაგრამ აღარავინ თანხდება პარლამენტის ბოიკოტზე. ამიტომ დიდი სკეპტიციზმია, რაც ეხება საკრებულოებს, აქ ბევრად უფრო რთულად არის საკითხი. წარმოიდგინეთ რაღაც 1500-მდე დაახლოებით საკრებულოს წევრი არსებობს, როგორც მე ვიცი, მთელი საქართველოს მასშტაბით. და ის ადამიანები, ვინ რა პირობით არის შესული, რაც მა არ იცის. ბოიკოტს მაშინ ექნება აზრი, თუ რაღაცად ერთიანი გადაწყვეტილება იქნება მიღებული და როგორც პოლიტიკური პოზიცია ის იარსებებს დიდხანს და მეტგრად და საკრებულოებში ამერად მოხერხდება ეს გაურკვეველია, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ ოპოზიცია მათ შორის ნახარია, სადაც კი თანამშრომლობა უფრო საკრებულოში უმრავლესობა ქონოდა. და ამ ხრივ ძალიან ცოტა წითელი ხაზები არსებობს ოპოზიციაში. დიდი იმედები მე საკრებულოს ბოიკოტზე ბევრად უფრო ნაკლებად მაქვს, გამოსვლად უფრო მგონია პარლამენტი. როგორც მე მგონია რომ ხალხმა გაცილებით უფრო მეტად კაფეოდ უნდა მოიყოლოს იმ პარტიას, რომელსაც ხარი დაუჭირა რომ პარლამენტი დატოვა. ნაციონალურ მოძრაობა მე მგონია ეგეთი პარტია, რომელსაც ხალხი ფხოვს, საკუთარი ამურჩეველი, იმიტომ რომ იმ პარტიის ლიდერი ციხეშია და რაღაც მოძრაობას ელოდებიან ამ პარტიისგან. ცოტა მთავარი ოპოზიციური პარტია, ყველაზე მეტი ხმა მათ აქვს. რამდენად მოახერხეს თქვა ნიკამელია საკუთარი პარტიის კონსოლიდირებას ამ კუთხით, არ ვიცი, მაგრამ უფრო მეტად დაიძრა ეს საკითხი დღეს და გუშინ წინ ვინდა ეს აქამდე, იმიტომ რომ აქამდე ძირითადად ამ საკითხზე ზურა საუბრობდა ჯაფარიძე ჩემი პარტიიდან და მან თავისთვის დატოვა ეს მანდატი და ევროპული საქართველო. მაგრამ მანდატს ის არის ამბავი რომ რავი ევროპულმა საქართველომ რავი დატოვა, მაგრამ რავი მისი სახელით არიან ის პარლამენტარები, ხო? ანალოგოდ ეხა გირჩმა რავი და ზურა არ არის, მაგრამ გირჩის წინ მეორე გადაყოფი იქ არის. ელისაშვილის ფაქტორი რომელიც პარლამენტიდან არ გამოვა. და ესეთი ადამიანები, რომლებიც ბოიკოტს რამდენად შესაძლებელს გახდიან ან არ გახდიან, კითხვის ნიშნის ქვეშ არის. მაგრამ კაფეოდ რაც ყველა ხვდებით, რომ რაღაცნაირად ქართულოს მომდა დააშანტაჟო, ხო, რაღაცით ისიც უნდა შეწუხდეს. ჩვენ აქ ვიშიშილოთ, რაღაც აქციებზე ვიაროთ, თავი ვაჭერინოთ, ამით ქართულოს მომდა არ წუხდება, ამით მართლა ჩვენთან სვაზარალებ. და ქართულოს მომდა საერთოდ არ აინტერესებს ჩვენ რამდენად შევწუხდებით. ეს სენტიმენტები მათ არ აქვს. ერთადერთი შანსია თუ მათაც რაღაც დისკომფორტი შეექმნება. ბოიკოტი და მარტო დარჩენილი ოცნება არის ეგეთი დისკომფორტი, იმიტომ რომ ცუდი სურათი დაიხატება და ეს არის სიამოვნება. და შარშა ყველაფერი ეცადრე რომ ეს ხალხი პარლამენტში შემოიყვანა, ზურა პარლამენტის დატოვებაზე განაცხადი რომ შეიტანა, არ დაუკმაყოფილეს და ეს ფეგატი არსებობს, მაგრამ ვერ იმუშავებს ეს ფეგატი თუ აი ეს გადაწყვეტილება ყველა მერტივად არ მიიღოს. მე ამის იმედი მართალი გითხრა, დაი 50-50-ზე, რადგან ზუსტად ვერ ვუთხრი. არის მზაობა უფრო მეტად ვიდრე აქამდე, თუმცა გარკვეული ძალები არიან, რომელსაც პარლამენტიდან გამოსვლა არის. რა ვიცი,
ar unda taraput. Egetia ra Georgi Vashadze magalitad da mis patria da kimes gavs. Da ai imponze, rodesats chven saubrobt im saptkhveebze, romelits sheizleba khondes sakartvelos dasavlur momavals chotakhnis tsin saubret. Imponze razet akhla saubrobdit opozitsiuri partiebis da ușat șetanhmeba san dakavshirebit, ramdenat aris es shesadzlebeli. Gamosavals ras khedavt, radgan tundats is vitareba, romelits aris dghes Ucrainashi, romelits pragmatulat ro shevkhedot, zalyan kargat sheizleboda rom gamoiqenebina chvens kveqanas tundats igive tavisi evropuli momavlisatvis. Ai ra aris gamosavali, aris tu ara jer kidev gamosavali da rogor unda dalagdes is vitareba, romelits aris akhla kveqanashi. Gamosavali ragat ornairi mesakhveba ori soliat svadasva. Ertsi aris rom 2024 tsis pirdapiremzadebit ვამბობთ რომ ადამიანის თავი არ გვაქვს და ჯობია მზადდეთ არჩევნებისთვის და ამისათვის ყველა პარტია ცდილობს საკუთარი ამომრჩეველი მობილიზიროს და ისვის და ისაც მისდამის სიმპატია კი არ დააქვს სხვა პარტიებთან ურთიერთობით არამედ პირდაპირ საკუთარი იდენტობები გამოყოთ თქვა და გირჩელემა გირჩელს მოვაწონოთ თავი ნაცემა ნაციონალებს და ესე და ყველა გავიდეთ მარჩანებზე მაქსიმალურად მზად ფინანსურირეს უცებნ მოვიძიოთ გადავანაწილოთ ისე რომ 2024-ის გვეხოს და რაღაცა მოახერხოს. ეგ არის ერთი და თქვათ რომ უზედმეტი მიზნების დასახვასენ დღეს და ხალხი ცდილობას ვატრიალებთ, მეტი მიხილის მოკობა თუ ამას ვეცხებით და კიდე უფრო მეტად სუსტები ვიქნებით 2024-ში. და ამიტომ ჯობია ფუცხელები ვიყოთ და მოდი ბარემ ვაღიაროთ რომ ამ წამს არ გვაქვს საყვარისაც ძლიერებრო ადამიანები დავანიშნიოთ და 2024-ის მოვემზადოთ. მეორე რაც გონია შეიძლება მოხდეს, ეს არის საგარეო ფაქტორები. საგარეო ფაქტორებში გულისხმობ თუ უკრაინა მეტგრად დადგა კიდე და გაძლა და დასავლეთს მიუერთდა და ჩვენთან მიმართებაში გაიყო რომ კინის ხადის ორი მხარე ხდებით ოღონ ისე მაგრა გაიყო რომ მათ შორის ქართული ოცნების პროდასალური ამომრჩეველიც როგორიც იყავს იმიტომ რომ ფაქტია რომ გამოკითხობით პროდასალურად გაწყობილი ადამიანის რაოდენობა უფრო მეტია ვიდრე ოპოზიციის ხარდაჭერი ესე იგი გარკვეული ადამიანები ვერ ხვდებიან რომ ეს პროდასალური კურსის ყოფნა არ ყოფნა და ამ ხელისუფლების ყოფნა არ ყოფნაზე რაცაშაკე გაცილებით უფრო კაპიო გახდება თქვა და როგორც უკრაინაში მოხდა ხო რამოდენიმე წლის წინ მაიდანი რამაც გამოიწვია დაახლოებით ეს პროცესები თუ დაიძრა იმ შემთხვევაში მე ვთქვი რომ ადვა გაცილებული რომ ჩვენს ქვეყანაში არის უკვე ის თაობა როლისაც რუსეთი არ მოსულა გოიმობა სიბანზი არ უკადრებს და ჩვენთვის დასავლეთ იმიტომ კი არ გვინდა რომ ვიღაცამ ეს იქა და გუჩია თავისთავად ხდებით რომ იქ მერსედესია და აქ მივა და იქ თავისუფლება და აქ მონობა ნუ მე მგონია ხოლმე რომ როცა დასავლეთზე დასავლეთზე საუბრობთ ხოლმე და იმ სკეპტიციზმს ვასხივებ და ვამბობ თვითონ ოპოზიციონერები რომ დასავლეთთან ურთიერთობა იძაბება ვერ პროდასავლურად განწყობილ ადამიანს რომელიც ქართულ თემას ხარს უჭერს გონია რომ ეს ოპოზიციის მიერ გამოდნობილი საკითხია და ჩვენ ვაპელირებთ ამას იმისთვის რომ ჩვენ ძალაუფლებაში მოვიდეთ ამიტომაც დიდად არ გიჯერებენ მათ შორის პროდასავლურად განწყობილი ადამიანები შემდეგ საჭიროა რომ ეს თვითონ დასავლურმა ინსტიტუტებმაც მიგვახვევი რომ იქ ამაზე ჩვენი ჩარევის გარეშე გვაგრძნობინო მოქალაქეებს აგრძნობინონ რომ დასავლეთ ამ ხელისუფლების გამო შორდებიან და ამის მერე ჩემი დაძახების ჩვენი დაძახების ან პოლიტიკოსების ან პარტიების დაძახების გარეშე ეს ხალხი თვითონ გამოვა და თვითონ მაიდანს მოაწყობს ან და თვითონ დაუშვებს პრორუსი ხელისუფლებას რომ ჯერ არიჯერებს ბოლომდე მათი ამორჩეული მათი ხელისუფლება არის პრორუსული აი ეს საკითხი რომ დაისვას კაფიოდ აი ეს ხო უმრები რომ გადატრიალდება გზა მაშინ გამოწება ურმის გადატრიალება უნდა მოხდეს და შესაძლოა ეგ მესახება მე მეორე გამოსავლებ თუ არ ჩავთვით არჩევნებით მზადება სხვა მხრივ მე მგონია რომ დღეს ოპოზიცია საკმაოდ სუსტია იმისათვის რომ ადამიანები დაანიშნოს მგონია რომ ბევრი პარლამენტარი არსებულ ვითარებაში თავს კომფორტულად გრძნობს გონია რომ შემდეგ პარლამენტში ვეღარ მოხდება შესაბამისად დიდად ხელს არ განაგრძობს რაიმე შესაძლებლობა მადლობა მინდა გითხრა ცოტნე იმისათვის რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა და გამონახე დრო და დაგემშვიდობები ნახვამდის მადლობა დიდი